გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ გიორგი, ზედმეტსახელად ჯებო. ეს ჩემი ძმაკაცი ველზე ვარჯიშობს. ეხლა უხსენი რაღაცეები. მოკლედ, თქვენი კომენტარებიდან გამომდინარე, გინდოდათ რომ Yamaha RayZR-ით მენახებინა ვილი. ეს ნომერი არ შეიმჩნიოთ. მოკლედ, რაც ვიცი, ჩემ გამოცდილებას გაგიზიარებთ და იმედია გამოგადგებათ. დარწმუნებული ვარ, ბევრი დამწყები არის, რომ ვილის ცოდნა უნდა ჩემ ძმაკაცია. წავედით. მოკლედ, ადგილიდანვე ვილი შეგვიძლია, ფეხი გვიდევს ირს და ინერციას ვაძლევთ დაძვრის დროს. ოღონდ პატარა წამორტყმას უკეთებთ, ანუ ზურგით პატარა წამორტყმა. ტორმოზზე ორი თითი, აი, რასაც ქვია, სულ უნდა გვედოს რა, ორი თითი ვილის დროს, იმიტომ რომ ბალანსზე რო ავდივარ, გვჭირდება უკანა ტორმოზი. ესე იგი, პატარა ინერციას ვაძლევთ ბეღით და გაზს ვუწევთ ბოლომდე დაძვრისას. აბა ცადე. აბა თუ გამოუვა. აი ნელა-ნელა გამოსდის. ანუ პირველ ცდაზე, მეორე ცდა, მესამე ცდაზე შეიძლება არ გამოგივლით, მაგრამ დარწმუნებული ვარ მეოთხე, მეხუთე ცდაზე არ ნედანებდეთ რა და ყველაფერი გამოგივალთ. მეორენაირი ვილი.